ოთხიათასზე მეტი მოყვარული თუ პროფესიონალი მოჭადრაკე ერთ ტურნირზე. საჭადრაკო პლატფორმა ჩესკომზე ისტორიაში პირველი ევროპის ჩემპიონატი დაიწყო. ტურნირმა სტარტი დათქმულ დროს 16 მაისს აიღო და ამავე თვის 31 რიცხვამდე გასტანს. ღონისძიებამ 55 ევროპული სახელმწიფო მოიცვა. I would like to thank Chesscom platform which is giving us great opportunity. მე მინდა მადლობა გადავხადოთ Chesscom-ის პლატფორმას, რომელიც ასეთი მასშტაბური ღონისძიების ორგანიზების შესაძლებლობას გვაძლევს. ეს ტურნირი ჩვენთვის გამოწვევაა. ესაა ონლაინ აქტივობის მხოლოდ დასაწყისი, რომელიც მომავალში გაგრძელდება. ასე რომ დარჩით საფრთხეში, იყავით სული და ითამაშე ჩატრაკი. Stay safe and play chess. ევროპის ონლაინ ჩემპიონატზე ათასობით მონაწილე რეიტინგ მაჩვენებლის მიხედვით 5 კატეგორიაში განაწილდა. ღონისძიება ყველაზე დაბალი კატეგორიის ტურნირით გაიხსნა და უმაღლესით დაიხურება. ამ დროისთვის უკვე გარკვეული ადაბე სექციის გამარჯვებულთა ვინაობა. 0-დან 1400-მდე რეიტინგებს შორის საუკეთესო შედეგი თურქმა სეზგინ მუსტაფამ აჩვენა. ხოლო 1400-დან 1700-მდე პირველობა ჩეხმა მოჭადრაკემ, სტელმახ რიჩარდმა მოიპოვა. გამარჯვებულებს 2021 წლის ევროპის მოყვარულთა ჩემპიონატის საგზურები გადაეცათ. ტურნირი ამ დრომდე გეგმის მიხედვით მიმდინარეობს, თუმცა მას თან ახლავს თაღლითობის უომრავი შემთხვევა და ჩესკომის სერვერთან დაკავშირებული ხარვეზები, რის გამოც მოჭადრაკეები თუ ტურნირით დაინტერესებული სხვა პირები თავიანთ უკმაყოფილებას ვერ მალავენ. საპორტირო ცხრილის ნახვისას არა უბრალოდ აღშფოთდი, არამედ ხმამაღლა ტირილი მომინდა. პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე, ასევე მეექვსე ადგილებს დაედოთ ბანის შემდეგი ფორმულირებით. არაკეთილ სინდისიერი თამაში. ხუთი დისკვალიფიცირებული და 4 რუსია. თუ სიას ბოლომდე ჩაყვები, დისკვალიფიცირებულებს თითქმის ყველა გვერდზე წავაწყდებით. ეს ნამდვილად кошмарია. თაღლითები ღია დასცინიან თელ საჭადრაკო სამყაროს. სად არის მოთმინების ზღვარი და როდის დაიწყება რეალური ბრძოლა საჭადრაკო თაღლითობასთან? ხვალ, ერთ თვეში, მომავალ წელს თუ არასდროს? რუსმა დიდოსტატმა ეს პოსტი სოციალურ ქსელ Facebook-ზე გამოაქვეყნა. მის აღშფოთებას საფუძველი აქვს და ამასაც ევროპის საჭადრაკო კავშირი უარყოფს. მათ Facebook გვერდზე ხარვეზებთან და თაღლითებთან დაკავშირებულ განცხადებას ვაწყდებით. უამრავი მონაწილე გამოგვეხმაურა. მივიღეთ რავალი პოზიტიური წერილი, შემოთავაზება და აგრეთვე გარკვეული კრიტიკა, რომელიც ძირითადად ქსელისა და სერვერის ტექნიკურ ხარვეზებს უკავშირდება. საერთო უმრავლესობა მაინც გაგებით ეკიდება ამ ყველაფერს და მხარს უჭერს რაიმე ახლის შექმნის იდეას, რაც რისკსაც მოიცავს. ჩვენ გვინდ სწორედ რაღაც ახალს, რაღაც დიდს, რაც დარჩება. დარწმუნებულები იყავით, რომ თქვენი დამსახურებით ყოველდღიური გამოცდილებით ევროპის ონლაინ ჩემპიონატი მომავალში გაყდება უფრო ეფექტური, მიმზიდველი და ხელმისაწვდომი იმ დიდი უმრავლესობისთვის, ვინც სამართლიან თამაშობს. დანარჩენები კი თამაშ მინიმუმ 2 წელი ვერ შეძლებენ. რომელთან შეგვედრეს მხოლოდ სხვა ტურნირებზე შეძლებთ. ევროპის ონლაინ ჩემპიონატზე საქართველოდან სხვადასხვა რეიტინგ კატეგორიაში 57 მონაწილე დარეგისტრირდა. მათ შორის არაერთი საერთაშორისო დიდოსტატია. ტურნირზე იესპარებენ როგორც ქალთა, ისე ვაჟთა ეროვნული ნაკრების წევრები. მე დიდი მოყვარული არ ვარ ინტერნეტ ჭადრაკის, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ არ გვეძლევა მოჭადრაკეებს მივიღოთ მონაწილეობა ეს საერთაშორისო ტურნირებში პანდემიის გამო. შესაბამისად, სხვა გამოსავალი არ გვჩნდება, რომ მივიღოთ მონაწილეობა ინტერნეტ ტურნირებში და შევეცდები, რა ვიცი, ჩემი მაქსიმუმი ვაჩვენო, ხა დიდათ არ გამომდის ეს ინტერნეტში თამაში, მაგრამ მაქსიმუმს გავაკეთებ, რომ კარგი შედეგი ვაჩვენო. ევროპის ონლაინ ჩემპიონატზე 1700-დან 2000-მდე რეიტინგ კატეგორიაში შეჯიბრმა სტარტი გუშინა იყო და შედეგები დღეს გახდება ცნობილი. 2000-დან 2300-მდე რეიტინგ მაჩვენებლის მქონეთა საკვალიფიკაციო ეტაპი 25 მაისს დაიწყება. ყველაზე მაღალ კატეგორიაში კი ტურნირის სტარტს 29 მაისს აიღებს.